მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ გოგა უბირია და დღეს მე ვიღე Brawl Stars ტიკით და მე ხა მოვიწევ ჩემ ძმას Duo Showdown-ს ვითამაშებთ Brawl Ball-საც. მოდი ჯერ Showdown-ი ვითამაშოთ. ასევე მალე დაიწყება, მალე იქნება box opening-ი ჩემი ძმის account-ზე. ჩემი ძმა მიგოროვებს ბოქსებს. კარგია, 3 power cube-ი გვაქვს. ოპა, აქ დერილი მოდის. ჩემი ძმა მოკლა. და დამინახა. კაი, მოდით ახლა ვითამაშოთ Brawl Ball-ი. მოკლედ მეგობრებო, ჩემი მეორე არხის ლიკიც იქნება აღწერაში, გამოიწერეთ ეს არხი და იქ გავუშვებ მე Brawl Stars-ის სტრიმებს. ჩემი ძმა გაიტანს აქ უჭული, აა კი გაიტანა. საღო. და გაიტანა კიდევ, მოვიგეთ. Play Games დავაჭერთ ახლა და კიდე ვითამაშებთ. თქვენ შემდეგ კომენტარებში დამიწერეთ თუ რა თამაში გადავიღო მომავალში. ავიღოთ ბურთი და გადავაგდოთ ტაქტიკი არის. ნიტა იყო შემიშალოთ. ჩემი თავი დავსვათ. და გაიტანს აქ ჩემი ძმა ალბათ. კი, ტრიკშოთი. შეიძლება შემდეგი ვიდეო იყოს ლეჯენდარებით. მე სპაიკით ვითამაშებ, ჩემი ძმა კი Sandy team. დავუდოთ ჩემ ძმას ბურთი. ო, ცოტა ინტერნეტს ლაგები აქვს, მაგრამ არ შემჩნიოთ. და გაიტანა. მოდი play again-ს დავაწყებით, კიდე ვითამაშებთ, სანამ არ წავაგებთ. იგივე გუნდი ვართ. ასევე მეგობრებო, ცოტა ხნის წინ ამოვაგდე ტარა და ტარათიც ვითამაშებ ვიდეოში. ჩვენიანი აფკაზე დგას. უკვე აღარ. ჩემი თავი დავსვათ, ანუ ტიკის თავი. დას გაიტანა ჩემმა ძმამ, საღო.
როზა ამ ტურში ძალიან მაგარია. და ჩემაძმამ გამოიტანა საღო. მე არ ჩემ თავს დავსვამ. შეიძლება ცოტა ბერხნიანი ვიდეო გამოვიდეს, რადგან ჩვენ არ ვაგებთ. და სუპერი მაგდა დავარტყამ. ა ვერ დავარტყი, არადა ტრიკშოტი მინდოდა. так შეტევაზე მოდიან. მე თავი დავაგდოთ. მეორეც. ხუთმეტი წამი დარჩა და ბურთი მაგათ აქვს სუპერი. ბურთან ფრენკი და გადავრჩი და აცილა ჯიჯი. მოდი კიდე ვითამაშოთ. ამ ჩემმა ძაღლმას ხო ტვინი წაიღო რა. ამის შემდეგ მეგობრებო შოუდაუნს ვითამაშებთ ორ ხელს და დაგემშვიდობებით. ჩემი მეორე არხის გამოწერა არ დაგავისხდით მეგობრებო. და გადავაჩინე. და კუთხიდან წავიღოთ ბურთი. მოკლეს და ჩემი ძმა მარტო დარჩენილი. გავჩნი მეც, მარა გაგვიტან ზარკას შეიტანა. და გაიტანა ჩემმა ძმამ, გავათანაბრეთ ანგარიში. ჩემი ძმა ბროლბოლში არის იმენა ხეცი, რასაც ქვია. და ესეც თუ გაიტანა, ვერა მოკლეს. მოდი სუპერ დავაგდოთ. მე კარში დავდგები და გადავრჩით. გადავაგდოთ. და 10 წამი დარჩა. და გადავრჩით. და ვერ გავიტანე. ფულ სუპერია და შეიძლება სუპერ დაარტყას. დავასეივე და გადავაგდი, მაგრამ
სუპერ სურტყანს ბოდა გაიტანა. არაუშავს მეგობრებო, ორ შოუდაუნს ვითამაშეთ ახლა. ვარა სპაიქს ვერ შევსვი დღეს, ტიკის უნდა ვითამაშო. რიდის დააჭრი და დავიწყებით. მოკლედ ხვალას დავდე ბოუსარს. ოღონ გითხარით რითი გადავიღო ბოლოს, განახებთ ჩემ ბროულერებს და რითი გადავიღო მითხარით. სამიანი ტიკი არის. ოუ, ჩემთან რობო სპაუნდება. ალყაში ვარ. ასევე დაწერეთ კომენტარებში ჩემი ზმისკინი კარლზე როგორ მოგწონთ. მე მოვკიდა აქ, შეიძლება ამ ხელს წავაგებთ, რადგან ორი კაცის გარემოცვაში არის ჩემი ძმა. დაწავაგეთ. მოდით ახლა შევუთვალოთ როულერი. MZ-ის თუ აირჩევს, კარგი იქნება. ძალიან ბევრი დავადი მე დერილი. აქ 6-იანი კოლტი მოგზდებს. და ძალიან ცოტა ცოცხლე. სუპერი მინდა და ეგა. და აგერ ყოფილა. ოთხი გუნდი დავჭი ჯერ, ოთხი ტიმი. მოდი აქ სუპერი გადავაგდოთ და იმ ორივეს ანწავა. მოუკალი დაგმე და ჩემოზომ ყველა. და რობო გაეკიდა ფემს. ჩემოზომ მოკლა ფემი და ეს ხალი მოვიგეთ. საღო. მოკლედ მეგობრებო, დღეისათვის სულ ეს იყო. თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, დაალაიკეთ, გამოიწერეთ არხი. ჩემი მეორე არხის ლინკი იქნება აღწერაში.